მეგობრებო, ჩვენ ახლა შევიკრიბეთ იაროსლავში ქართველობა, აქაური ქართველობა, რომლებიც გარკვეულ რაღაც პოზიციებზე არიან, ჩართული არიან ამ ქალაქის ყოფაცხოვრებაში, ზოგი ბიზნესშია, ზოგი მედიცინაშია, ზოგი საკრებულოს დეპუტატი არის ადგილობრივი და აი ამ რესტორან მამუკაში და სხვათა შორის რატო ქვია ამ რესტორან მამუკას, ამას ჩვენ უკვე შიგნით ვნახავთ და გაიგებთ. აქ შევიკრიბეთ და გაგაცნობთ ქართველობას, რომლებიც დღეს სპეციალურად ჩვენ ჩამოსვლას დაკავშირებით შეიკრიბნენ, რათა პატივი გვცენ და დღეს გამართეს გარკვეული სუფრა. მეგობრებო, ეხა ჩვენ ვიმყოფებით რესტორან მამუკაში, სადაც აი ნამდვილად ქართული ატმოსფერო არის, ქვევრები არის აქ, წარწერები, მიმტანი გოგონებიც ქართულ უნიფორმაში არიან გამოწყობილები და ყველა მაიტიფიცირებელი ნიშანი არის, რომ ეს არის ქართული რესტორანი და სხვათა შორის სავსეა აი ყოველდღიურად და დღეს აი ჩვენი ძმა, ჩვენი მეგობარი, ჩვენი მასპინძელი მირაგულ გუგავა ეტყვის, თუ რატომ იწოდება ეს რესტორანი იმ სახელად, რომლის თანამოსახელეა მამუკა ფიფია და ამის შესახებ გვიამბობს. აი რატომ არის, რატომ ქვია ამ რესტორანს ეს მამუკა? რატომ ქვია მამუკა, ეს მეორე ნაწილია უკვე ისტორიის და საერთოდ ისტორიულად ამ რესტორნის აი დაბადება იყო ესეთნაირად. ჩვენ მეგობრობდით, რუსი ოჯახი არის, რომელიც ერთ-ერთი ჩინოვნიკი იყო, მაღალჩინოსანი ჩინოვნიკი იყო და ჩვენი ბავშვები სწავლობდნენ ერთად სკოლაში, გოგოები. ხოდა რაღაც ინციდენტი მოხდა ცხოვრებაში ამ ოჯახთან დაკავშირებით და ისე მოხდა, რომ ამ ბავშვებს მევატარებდი ყველგან, ქართულ კულტურას ვაცნობდი, ქართულ კერძებს ვაცნობდი. ხოდა ისე გამოვიდა, რომ ბავშვი მეუნება, რო გავიზრდებიო, მირო ბიძიაო, ქართული რესტორანი უნდა გავხსნაო. ხოდა გავიდა რამოდენიმე წელიწადი, რუსიერონების ხალხი არიან, გავიდა რამოდენიმე წელიწადი, მოვდივარ კაკრას აი ამ ცენტრალურ პარკთან, უყურებ, იცვლება რაღაც სტრაფარეტები ამ შენობაზე და მე თვითონ ვფიქრობ რა, აქ ადრე რესტორნები იყო და არც ერთმა რესტორანმა ვერ გაიხარა. ანუ ამ ადგილას? ხო, ამ ადგილას და. ანუ ეს შენობა ადრეც იყო ესეთი, როგორიც არის? იყო, აქ რესტორანი იყო, იტალიური რესტორანი იყო, მე უზბეკური რესტორანი იყო, კიდე რაღაც რესტორნები იყო და ვერან ფეხი ვერ აიდგა რა და გამოდის ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც მეუბნება, რომ აქ უნდა იყოს ქართული რესტორანი და უთხარ ვისია, არ ვიციო. ამ დროს მირეკავს კაკრას აი ვინც აკეთებს ამ რესტორანს, ქვია მაგას იაროსლავი, ის ადამიანი, ვისთანაც ჩვენ მეგობრობდით ბავშვობიდან. და მეუბნება, მირო ბიძიაო, ხო შეგკიდიო რესტორნის გაკეთებას, აი თქვენ პირველ სტუმარს ვფატიჟებთ. ეს არის ჩემი რესტორანი, ქართული რესტორანი და უყურებ უკვე ის ასოები, რაც რესტორანს კიდებენ უკვე პირველი, მეორე, მესამე ასოები, მამუკა და უთხარი მამუკა რატო თქვა? ჩემი ძმის, ჩემი მეგობრის სახელობად მეთქი და არა ეს პროსტა ისე არჩეული უნებურად მეგობრის მამუკა ფიფიაზე ლაპარაკო. მეც თავიდან მეგონა, რომ მამუკა საპატივცემულოდ ხო არის ხო მეთქი ეს საქმეო. და რატო მამუკა? ისე უნებურად არჩეული რაღაცა მიზეზი რა, უნებურად არჩეული ქართული სახელი, როგორც გამოდგა ვინმე ესგან გაიგო და რამე, თუ აი როგორ იყო იცით, აი თვითონ ქართულ კულტურას რო შეეხნენ რაღაც ისტორიები, რაღაც ალბათ რომელი რაღაცა პერსონაჟი მონახე, მაგრამ ეს როგორც ასეთი კონკრეტულ ადამიანზე არ იყო გახსნილი და მოეწონათ ეგ სახელი? ხო, მოეწონათ ეგ სახელი და ვერცერთმა ვერ გაიხარა და ახლა ვხედავთ, რომ სავსე არის და ყველა წარმატებულია იაროსლავში ეს რესტორანი, ხო? საერთოდ ალბათ ხალხიც მონატრებული იყო საერთოდ ქართულ კულტურას, ქართულ რესტორანს, ქართულ კერძებს და აი ესეთ მომენტში იყო კაკრას ეს რესტორანს დაარსებული, რომ 100%-იან
მიხდნენ იმ ეს ერთი რესტორანი თუ არის ქსელი კიდე სხვაგან. ეს რესტორანი გახდა როგორც ასეთი უკვე ძალიან პოპულარული და გახდა როგორც ასეთი სეტევი. ხო, მაგრამ ხო, ასე სხვაგანაც არის. ეს რუსებმა ნევანდელი დღე. რუსები ასე გილოცავენ, დღეს ქართველები დასკვნიან რუსთავზე კირქენ. დღეს იაროსლავში არის უკვე სამი მამუკა. ხო და არის მოსკოვში გახსნეს ერთი რესტორანი, ორი რესტორანი. აი ამ ხალხმა ვინც ეს გახსნა? ეს ეს გახდა უკვე სეტევოი და გახსნეს კიდე სელური. სელური, სელური რესტორანია, გახსნეს კოსტრომაში, გახსნეს ნიჟნი-ნოვგოროდში და ალბათ კიდე რამოდენიმე ქალაქში აპირებენ გახსნას. და აი ხაჭაპურიც მოვიდა მეგობრებო აგერ. და ყველაფერი თან ისე კეთება, უამრავ ქართულ რესტორანში ვარ ნაყოფი და აი ხა ვანახო, აი ესე იგი ყური ჩხება და ნახე ცოცხლად უყურებენ, ესე იგი ფქვილში ისე სუფთად და იმიტომაც აყავს ალბათ ბევრი მოხარები, რა შიშუფთავი არის ძალიან ისე თვალშისაცემი რა, რო ხა რესტორანში უყურებ როგორ პურსაცხობს, როგორ ლამაზი გოგონები არის კიდე თავისი უნიფორმებით და რა ვიცი ხა ყველანაირი სტანდარტი არის და და სხვათა შორის ერთ-ერთი უძლიერესი პროპაგანდისტული რესტორანი არის ქართული კულტურის. კი ბატონო. აი ამ ხალხს, ჩვენთვისაც კარგია ეს, იმიტომ რომ ქართული კულტურა რა თქმა უნდა, საქართველოს სახელი არის. ხა ჯერ ერთი აი ეს მონატრებული ურთიერთობები, რომელიც იყო რამოდენიმე წლის მანძილზე, ხო ამ ადამიანებმა ისე შეავსეს, ისეთი აი სულიერად შეავსეს. რო ამაზე პოპულარული რესტორანი დღეს იაროსლავში არ არის. ყოლამისის უკვე ქართული კერძების ისეთი პოპულარული. მე მართლა მეგონა ეს მამუკა ფიფია საბატიცემულოთ, იმიტომ რომ მამუკასაც აქვს თავის რესტორანი გენაცვალე არბაძე. მე რო ვიყავი, ძალიან მაგარი რესტორანია და აი მამუკას მერე ეს მეორე, ნუ შემდგომში უკვე მოდის იმითი იერარქიულად. რა მაინტერესებს? ესენ რუსები არიან ბიზნესმენები? კი, ყველა ვინც ეს გახსნა ეს ერთი, ანუ თანამონაწილეები ვინც არიან? მეპატრონე ერთია თუ რამდენიმე არის? ორი მეპატრონეები, მეპატრონი არის, ორივე არიან რუსები და ორივე არიან საქართველოსი შეყარებული, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპი, ჩვენ ცხოვრების მანძილზე ჩვენ თვითონ ვანახეთ ეს სიტბო იმ ხალხს, ვისთანაც ჩვენ გვქონდა ურთიერთობა. ჩვენ თვითონ ვანახეთ აი სიყვარული, რაც ჩვენ მოგდევს რა საერთოდ გენეტიკურად ქართულებს და ძალიან ძალიან აი ისეთი იოლად და ისეთი სულიერად ახლოს ვარ რუს ხალხთან, რომ ეს როგორც თავისი მიიღეს რა, ეგრე გამოდის. ისა ბატონო მირანგულა, აიც რა მაინტერესებს? ეს ერთი რესტორანია საქართველოში, კერძოდ ეს ერთი რესტორანია აქ იაროსლავში ქართული თუ კიდე არის ქართული რესტორანი? დღეს ქართული რესტორნები, საერთოდ ჩვენი მეგობრები ზიან კიდე მეპატრონეები და საერთოდ ქართული რესტორნები იაროსლავში ძალიან პოპულარულია და დღეს აი აღარ თვითონზე ჩამოგითვლით. დიახ, სამი მამუკა, სამი მამუკა მარტო იაროსლავში. სამი მამუკა მარტო იაროსლავშია, კი რა თქმა უნდა. კიდე გენაცვალე ხინკალ ხის სახინკლე ნომერ 1-ი, ხინკალნა. იმედი კიდე რომელი გვაქვს? ქართული რესტორნები. ქართულ რესტორნებზე გვაქვს. შენი თქვი უკვე, შენი თქვი. ლაზა,
ლაზი ფიროსმანი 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 7 და დიმერე სხვა რესტორანი კუშინ იჩიტო ბევრი ვერიკო ადინაცე 20 ტოშტოშია სხვა რამე რესტორანი არის ამ ეხა 600000 კაცი ცხოვრობს და 11 ქართული რესტორანი კიდე არის რამე სხვა რესტორნები პრინციპალურად ჩვენ ქართულმა ესე იგი სიგმონდი დავარდნილეს 11 რესტორანი 600000-იან ქალაქში არ არის პატარა საქმე იმიტომ რომ ეხლა ძალიან ისე სერიოზული ციფრია და თან ისეთი რესტორნებია აი ყველა აი ესეთი ამდონის არის რაც ახლა ეს არის თუ ამდონის ახლა ვერ არის ცოტა შეიძლება ნაკლები იყოს ფართობით მაგრამ ყველა რესტორანი თავისებურად ეს ყველაზე ისეთი დიდი რესტორანი თქო ეს დიდი რესტორანი აქ არის 1500 კვადრატული მეტრზე არის გაკეთებული რესტორანი იბად იმდი მადლობა ძალიან საინტერესო და ამომწურავ ინფორმაცია მოგვაწოდეთ და ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს რომ რა როგორ დიდი მნიშვნელობა აქვს იგივე აი ამ დარგის განვითარებით ქართულ-რუსული ურთიერთობების გამტკიცებას. იმიტომ რომ ქართულ-რუსული ურთიერთობები ძილად აი ამაზეც გადის რა, იმიტომ რომ ჩვენი ერების დაახლოება აი გუშინ ქუჩაში გამოკითხვას ვატარებდი არბაზზე და ყველა ხაჭაპური, ხინკალი, ღვინო და ყველა ამაზე ლაპარაკობდა და ესეც დიდ დროს თამაშობს ამ ყველაფრის საქმეს. და სხვათა შორის ქართული კულტურა რო შემოეჭრა რა, საერთოდ მოსახლეობას ქართველებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს იმაზე, რომ ქართულ სუფრაზე ურთიერთობის სავლებაც არის. ო, ეს არის ინფორმაციის გასვლა გამოცვლა. ჩვენი ადაპტესები და ეხა ადრე რო იყო დავაი ვიპი, ეხა ესეთი რაღაც არ არის. ეს არის ყოველთვის აღებული ბაკალი, ნათქვამი საბერძელო, ან ლოცვა. ქართული სიმღერა, რომელიც ისმის. ო და ეს არის ურთიერთ ინფორმაციის გასვლას და ეს ხოლმე როგორ აკავშირებს ხალხს და როგორ აახლოებს იმ ადამიანებს, რომელიც ერთი რამე არის, რომ ეს არის ფაქტობრივად მე თამამად შემიძლია თქვა, რომ პატარ-პატარა საელჩოები ვით არის გახსნილი აი ესეთი სახლები, იმიტომ რომ აქ მარტო არ არის ადამიანი საჭმელად არ მოდის. აქ მოდის მუსიკის მოსასმენა, ქართული ამბების გასაგება, ქართული ფოლკლორი, ქართული ცეკვა, ქართული ადათწესები, ქართული ჩაცმა და ეს ყველაფერი საქართველოა. პატარა საქართველო არის აქ გახსნილი რა. და ეს არის სავიზიტო ბარათი ჩვენი ქვეყნის. აქიდან ხდება ყველაფერი. დღეს სამწუხაროდ ჩვენ არა გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან და ესე გამოდის თქვენი ნათქვამი 100%-ით ვეთანხმები რომ ეს არის დღესდღეობით ის ადგილი სადაც მიდის ინფორმაციის გასვლა გამოსვლა ეს არის იმ კულტურის ნახება ადგილობრივი მოსახლეობისთვის რა ჩვენ გვაახლოებს და მაგას გახადა ეს ჩვენი პატარა კულტურული ცენტრების საელჩოება. კი ბატონო, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ჩვენთან საუბარი. წარმატებებს გისურვებთ. ხალხი შემდეგ სასმის ითხოვს და ამიტომ აღარ მოგაცდეთ. დევანდელი და სუფრის თამადა თქვენ მზადდები, დიდი მადლობა ყველაფრისათვის. აგიმო. ასპინძლობისათვის პირველი